უხილავი ომის მებრძოლები, რომლებიც ქვეყნისა და ხალხის სამსახურში 24 საათის განმავლობაში მუშაობენ. კორონავირუსმა განსაკუთრებით ეპიდემიოლოგების ცხოვრება შეცვალა. გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის თანამშრომლებს რაიონში ეპიდვითარების, მართვა და კონტროლი მძიმე ინფრასტრუქტურულ პირობებში საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად უწევთ. გურჯაანში COVID-19 პანდემიასთან წინახაზზე მებრძოლ ეპიდემიოლოგებზე ეთერ თეთრაძისა და გიორგი შიოშვილის სიუჟეტში გიამბობთ. ეს გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურია, ორგანიზაცია, რომელიც COVID-19 პანდემიის მართვაში მთავარ როლს ასრულებს. 16 თანამშრომელი 24 საათის განმავლობაში ასეთ მძიმე ინფრასტრუქტურულ პირობებში ზრუნავს იმაზე, რომ რაიონში ეპიდვითარება მართონ და მდგომარეობა არ გაუარესდეს. სამუშაო დღე ხელმძღვანელის კაბინეტში თათბირით იწყება. მალანა გოგაშვილი ეპიდემიოლოგებს მითითებებს აძლევს, რის შემდეგაც ისინი ეკიპირებით COVID ინფიცირებულთან მიდიან და კონტაქტებს სწავლობენ. პანდემიამ ეპიდემიოლოგების ცხოვრება შეცვალა. ასეთ შემთხვევა ჩვენ ერა ჩვენ მშობლების თაობასაც არ ახსოვს, ასეთ პანდემია. ეს არის განსაკუთრებული შემთხვევა ჩვენი მოსახლეობისთვის. ბევრი რამე შეცვალა, შეიცვალა სამუშაო რეჟიმი, პასუხისმგებლობა ჩვენი და ძალიან ბევრი რამე, სადაც თავ დაუძოგავად 24 საათის განმავლობაში მუშაობთ. ჩვენ სამსახურს ძალიან დიდი რისკის ქვეშ უწევს მუშაობა, თითოეულ ჩვენთანგანს. დღეში რამოდენიმეჯერ გვჭირდება პირბადის შეცვლა და ერთმანეთის დაკონტროლება. ძალიან ხშირ შემთხვევაში ვიტესტებით, იმიტომ რომ გვეშინია ჩვენც ადამიანები ვართ. ჩემთვის ის შეცვალა, რომ პირადად მე რამის მენადრება შვილიშვილები, იმიტომ რომ შორიდან ვეფერები ყველას, მაინც მეშინია, იმიტომ რომ გამოუცნობი ვირუსია ჯერ კიდევ და არ ვიცით როდის რას გამოავლენს. ამიტომ ვცდილობთ, რომ ახლო კონტაქტი აღარ ქონდეს შინაურებთან. ეპიდემიოლოგი მარინა კაპანაძე გურჯაანის საზოგადოებრივ ჯანდაცვაში 53 წელია მუშაობს. 9 თვეა საკუთარი ჯანმრთელობის ფასად იბრძვის COVID-19-თან ბრძოლის წინახაზზე. მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც ტესტირებაზია მოსული და აღმოჩნდება დადებითი, იმდენად შეშფოთებულია თავისი ავადმყოფობით, თუ არა ეპიდემიოლოგის ჩარევა, უკვე არის ნერვული სტრესი. სტრესი, რომელიც იმუნიტეტს აქვეითებს და ძალიან ცუდად მოქმედებს კორონავირუსზე. ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ იმათან კონსულტაციების გზით, რომ დავამშვიდოთ და დამშვიდებული გაუგზავნოთ სახლებში. როდესაც ინფიცირების კერაში შევდივართ და ვიღებთ იქ ტესტებს კონტაქტირებულებზე. ეს არის ძალიან დიდი რისკის შემთხვევა. შენ არ იცი ის კონტაქტი ნამდვილად იმ პერიოდში არის თუ არა დადებითი. უმრავლესობა დადებითი აღმოჩნდება ხოლმე. ჩვენ იმას ცხვირხახიდან უღებთ ნაცხს, ხო, ოჯახებში. დიდი რისკის შემთხვევაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ეს არის უცნობი ვირუსი, რომელიც საგნებიდანაც გადადის. გადადის საუბრით, დაცემინებით, ხვლით. ხვდება ძალიან ბევრი პაციენტი, რომელიც ახველებს კიდეც და ხშირად აცემინებს კიდეც, ხო? აი ასეთ პაციენტებთან გვხვდება დიდი რისკის შემთხვევაა და იმიტომ ავადდებიან მედიცინის მუშაკებიც, მაგრამ ჯერჯერობით ჯვარი წერია ჩვენთან არ არის ეს შემთხვევები. ეპიდემიოლოგი ეკაბურდიაშვილი 16 წელია აქ მუშაობს. პანდემია დიდი გამოწვევა აღმოჩნდა. დარწმუნებულია, რომ ამ ბრძოლაში გაიმარჯვებენ. როდესაც ჩვენ ინფექციური დაავადებების კუთხით გარკვეული ტრენინგი გაგვატარეს დაახლოებით ეს იყო 11 წლის წინ, ალბათ დამეთანხმებიან ჩემი კოლეგები, რომ მართ მოვიაზრებდით, თუ ჩვენი მოღვაწეობის პერიოდში, პროფესიული მოღვაწეობის პერიოდში ამ ცოდნის გამოყენება იქნებოდა საჭირო. თუმცა მოხდა ის, რომ არასოდეს არ უნდა თქვა არასოდეს, ხო? მოხდა ის, რომ აი კორონავირუსმა ასე ვთქვათ მსოფლიო ააღელვა და რა თქმა უნდა ჩვენს როგორც მსოფლიოს ნაწილს ვიწევს მასთან ბრძოლა. დღეისათვის უმკლავდებით ისე, რომ ვართ შემართებით, ასე ვთქვათ, და მზად ვართ თითოეული გამოწვევისათვის, ისაც იმ გამოწვევისათვის, რასაც კორონა პანდემია გვთავაზობს. ამ ეტაპზე ვართ ძალიან მოტივირებულები, რა თქმა უნდა, თანამშრომლები. ვიწევს 24 საათიან რეჟიმში მუშაობა, ასე ვთქვათ, და ვაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რომ ქვეყნისა და ხალხის სამსახურში ვიყოთ, როგორც ვიყავით აქამდე, უფრო მეტი ენერგიით და ძალით. გურჯაანის საზოგადოებრივ ჯანდაცვაში ამდრომდე კორონავირუსით არც ერთი ეპიდემიოლოგი არ დაინფიცირებულა. იმედოვნებენ, რომ ვაქცინა მალე გახდება ხელმისაწვდომი და მსოფლიო ამ ვირუსს დაამარცხებს. მანამდე კი მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, გამოიყენონ პირბადე, დაიცვან სოციალური დისტანცია და პირადი ჰიგიენა.